Mamisonis უღელტეხილზე რუსული დროშა 2010 წელს აღიმართა, თუმცა ოპოზიციის ერთი ნაწილი ფაქტს ახალ ამბად ავრცელებს. Ვინდა რატომ ცდილობს საზოგადოების შეცდომაში შეყვანას. Ჯაშუშობის ბრალდების ტვირთი, გრიპით საიდუმლო, გაჭიანურებული გამოძიება და საქმეთა გაყალბებაში მონაწილე პირები ძალოვან სტრუქტურებში. Რუსეთის სამიზნე სირიაში, ისლამური სახელმწიფო თუ ასადის ოპოზიცია. Რუსული შეიარაღების გაძლიერების ფონზე იზრდება თუ არა ისლამური სახელმწიფო საფრთხე საერთაშორისო საზოგადოებისთვის. Იმერული იურული პერიოდის პარკი, ვიზიტი დინოზავრების სამყაროში. Ნახეთ გიორგი მანჯავიძის საავტორო რეპორტაჟი. Შუდობის ეს 20:30-ა, მე მაკაცინცაძე ვარ და დღის მთავარ თემებს წარმოგიდგენთ. Რუსული დროშა მამისონის უღელტეხილზე და გააქტუალურებული საკითხი რა ხდება ამ დროისთვის მამისონზე, სადაც რუსული დროშა ჯერ კიდევ 2010 წელს აღიმართა, თუმცა ეგრეთ წოდებული მესაზღვრეების მიერ მამისონის უღელტეხილზე დროშის აღმართვის საკითხი სოციალურ ქსელში ახალ ამბად გავრცელდა. პირდაპირ ჩართვა კონფლიქტის პირა სოფლიდან პარლამენტის წევრი სოსო ვახტანგიშვილი უპასუხებს შეკითხვებს. დღესვე შეფასებები 20:30-ში ნოდარ ხარშელაძე, მამუკა არაშიძე, კობა კობალაძე. Მანამდე კითხვის სხვა თემები. Პარლამენტის ვიცესპიკერის განცხადება და საკონსტიტუციო სასამართლოს გამოხმაურება, რასაც მანანა კობახიძის საგანგებო ბრიფინგი მოხვა. კობახიძე სასამართლოს საყვედურობს, რომ რუსთავი ორის საქმეზე გადაწყვეტილების მიღებისას პარლამენტის პოზიცია არც კი მოისმინეს. არადამისი თქმით, საქმეში მოპასუხე სწორედ საკანონმდებლო ორგანოა. თავის მხრივ საკონსტიტუციო სასამართლო კობახიძეს ფაქტების დამახინჯებას აყვედურობს. თემას კი ლიკა ალელიშვილი განაგრძობს. ლიკა, გისმენთ. დიახ, პარლამენტის ვიცესპიკერსა და საკონსტიტუციო სასამართლოს შორის დაპირისპირება იმ სარჩელს მოხვა, რომლითაც საკონსტიტუციო სასამართლომ დაუყოვნებლივი აღსრულების ნორმა დროებით შეაჩერა. პარლამენტის ვიცესპიკერმა მანანა კობახიძემ პირველად სწორედ 20:30-ის ეთერში განაცხადა, რომ საკონსტიტუციო სასამართლომ პარლამენტს არც კი შეატყობინა, რომ ამ საკითხზე გამწესრიგებელ სხდომას ნიშნავდა. ანალოგიური შინაარსის განცხადება მანანა კობახიძემ სხვა მედია საშუალებებითაც გააჟღერა, რასაც უკვე საკონსტიტუციო სასამართლოს მხრიდან წერილობითი განცხადება მოხვა. განცხადებაში ნათქვამია, რომ მანანა კობახიძემ ზოგიერთი ფაქტობრივად მცდარი ინფორმაცია გავრცელა. ამას გარდა სპეციალურად გავრცელებულ განცხადებაში ასევე ნათქვამია, რომ საკონსტიტუციო სასამართლო თითოეულ საქმეს იხილავს იმ ვადაში, რაც ობიექტურად აუცილებელია კონკრეტული საკითხის გადასაწყვეტად. აღნიშნული საქმისადმი მაღალი საზოგადოებრივი ინტერესისა და საქართველოს პარლამენტის ვიცესპიკერის ქალბატონი მანანა კობახიძის მიერ მედიით გავრცელებული ზოგიერთი ფაქტობრივად მცდარი ინფორმაციის გამო საკონსტიტუციო სასამართლო საჭიროდ მიიჩნევს დამატებით განმარტებების გაკეთებას. საკონსტიტუციო სასამართლო შეძლების დაგვარად მოკლე ვადებში იხილავს საქმეს მაშინ, როდესაც დაყოვნების შემთხვევაში საქმის განხილვა გადაწყვეტას შედეგი არ ექნება. სასამართლომ მიიჩნია, რომ საქმეთა ასეთ კატეგორიას განეკუთვნება შეპესე სამაუწყებლო კომპანია რუსთავი ორის და შეპესე ტელეკომპანია საქართველოს კონსტიტუციური სარჩელი და შესაბამისი გადაწყვეტილება მოკლე ვადაში მიიღო. საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ გავრცელებულ ამ განცხადებას კი სპეციალური ბრიფინგით უპასუხა მანანა კობახიძემ. პარლამენტის ვიცესპიკერის თქმით, გადაწყვეტილება, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლომ რუსთავი ორის სარჩელზე სადაო ნორმის შეჩერებასთან დაკავშირებით მიიღო, უპრეცედენტოა. კერძოდ კი, დეპუტატის განმარტებით საკონსტიტუციო სასამართლომ წლების განმავლობაში ჩამოყალიბებული პრაქტიკა დაარღვია და ეს საქმე მოპასუხე მხარის პარლამენტის არგუმენტების მოსმენის გარეშე განიხილა. Არ არსებობს, კიდევ ერთხელ ვამბობ, მის პრაქტიკაში საქმე, როდესაც პარლამენტის, ანუ მოპასუხე მხარის არგუმენტების მოსმენის გარეშე დახურულ სივრცეში, ღია სხდომის მხარეთა მოსმენის გარეშე, ზეპირი მოსმენის გარეშე აჩერებს ნორმას, გვიჩენს ეჭვს, რომ ეს გადაწყვეტილება დაკარნახევია გარკვეული პოლიტიკური, ასე ვთქვათ, მოტივებით. Უბრალოდ მინდა მიუმართო საკონსტიტუციო სასამართლოს, რომ ასეთ პოლიტიკურ მანიპულაციებში ნუჩაერთვებიან, იხემძღვანელონ მხოლოდ კონსტიტუციით, მხოლოდ სამართლით, მხოლოდ ადამიანის უფლებებით და არამც და არამც რომელიმე პოლიტიკური ძალის ბინძური დაკვეთით. მაყურებელს შევახსენებ, რომ ტელეკომპანია რუსთავი ორის ადვოკატებმა საკონსტიტუციო სასამართლოს სარჩელით 26 ოქტომბერს მიმართეს. სასამართლომ კი საქმე წარმოებაში მიიღო და გადაწყვეტილების მიღებამდე დაუყოვნებლივი აღსრულების ნორმის ამოქმედება შეაჩერა.
Gmadlopir da pirdepirshi Lika Alilishvili saubrobda. 10 წლის შემდეგაც ჩვენ შეგვიძლია გაზით არა მხოლოდ საკუთარი თავი დავიკმაყოფილოთ, არამედ მეზობლებიც და ევროპაც. ასეთი განცხადება გააკეთა სულ ცოტა ხნის წინ აზერბაიჯანის პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილთან ერთად გამართულ პრესკონფერენციაზე. Სავაჭრო და ენერგეტიკული ურთიერთობები იყო მთავარი თემა ორ მხრივ შეხვედრაზე, რომელიც კარს მიღმა ერთი საათის განმავლობაში გრძელდებოდა. Მოგვიანებით კი ქართულმა მხარემ აღნიშნა, რომ ამ შეხვედრისას განხილვის თემა არ ყოფილა გაზპრომთან მიმდინარე მოლაპარაკებები. Აზერბაიჯანის პრეზიდენტის ოფიციალური ვიზიტის პირველი დღე დეტალებით პირდაპირ ეთერში მიშა ფეიქრიშვილი ჩაგვერთვება. მიშა, მოგესალმებით და გისმენთ. დიახ, დღეს გამართული შეხვედრების შემდეგ მედიის ყურადღების მთავარი საგანი იყო იქნებოდა თუ არა საუბარი ამ შეხვედრებზე საქართველოსა და გაზპრომთან მიმდინარე მოლაპარაკებებზე, თუმცა როგორც მოგვიანებით გაკეთდა განმარტებები, ამ თემას არც აზერბაიჯანული და არც ქართული მხარე არ შეხებიან და არ გამართულა ამ საკითხთან დაკავშირებული საკითხების განხილვა. გაფორმდა ერთობლივი დეკლარაცია, რომელსაც ხელი მოაწერეს ორი ქვეყნის პრეზიდენტებმა. 7-გვერდიან დოკუმენტში მნიშვნელოვანი როლი ეთმობა საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის სავაჭრო ენერგეტიკული ურთიერთობების პერსპექტივას და დღეს ერთობლივ პრესკონფერენციაზე კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ ორივე ქვეყანა ერთგული რჩება იმ პრინციპების, რომელიც აკავშირებს წლების განმავლობაში და რომელიც უთავის მხრივ უკავშირდება რეგიონის უსაფრთხოებას. კიდევ ერთხელ არის აღნიშნული დეკლარაციის ტექსტში, რომ აზერბაიჯანი და საქართველო მხარს უჭერენ ერთმანეთის დამოუკიდებლობას და ტერიტორიულ მთლიანობას. დღეს გამართული პრესკონფერენციისას კიდევ ერთხელ იქნა აღნიშნული, რომ გაგრძელდება ის პროექტები და განსაკუთრებით საუბარი იყო სამხრეთ ნაკადზე, რომელიც უნდა იყოს რეგიონის უსაფრთხოების გარანტი. ჩვენი ქვეყნები და ჩვენ ქვეყნებს შორის ურთიერთობები ეფუძნება იმ კეთილ მეზობლურ სულისკვეთებას, რომელმაც გაუძლო სერიოზულ გამოცდებს. მე მახსენდება 2008 წელი, რუსეთის ოკუპაცია და აზერბაიჯანის ძალიან პრინციპული პოზიცია მაშინ. ბუნებრივია, მომავალშიც ჩვენი ურთიერთობა გაუძლებს ნებისმიერი ტიპის გამოცდებს. აზერბაიჯანს გაზის დიდი რეზერვუარები გააჩნია. ეს ნიშნავს, რომ 100 წლის შემდეგაც ჩვენ შეგვიძლია არა მხოლოდ საკუთარი თავი დავიკმაყოფილოთ, არამედ დავაკმაყოფილოთ მეზობლების და ევროპაც. დღეს ამ ფართო ფორმატის შეხვედრაზე მე განვაცხადე, რომ აზერბაიჯანში სატრანზიტო ტვირთებთან დაკავშირებით კომისია შეიქმნა და ჩვენ გსურს, რომ საქართველომ და აზერბაიჯანმა ამ კუთხით ერთიანი პოლიტიკა აწარმოონ. ჩვენ მეგობრები ვართ, ძმები ვართ და დღევანდელი ეს წარმატებული ვიზიტი და შეხვედრა ჩვენი სამომავლო ურთიერთობების დინამიური განვითარებისთვის წარმართული ნაბიჯია. ორი ქვეყნის პრეზიდენტებს დღეს ერთობლივად გამართულ პრესკონფერენციაზე ჟურნალისტების შეკითხვებისთვის არ უპასუხიათ. მოგვიანებით განმარტება გააკეთა საქართველოს ენერგეტიკის მინისტრმა კახი კალაძემ, რომელიც დახურულ კარს მიღმა ესწრებოდა აღნიშნულ შეხვედრებს. კალაძე აცხადებს, რომ ატეხილი აჟიოტაჟი მისთვის მიუღებელია, რაც უკავშირდება გაზპრომთან მიმდინარე მოლაპარაკებებს და ენერგეტიკის მინისტრი აღნიშნულ საკითხს უკავშირებს მხოლოდ და მხოლოდ ტექნიკური ხასიათის კონსულტაციებს, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში ყოველწლიურად მიმდინარეობდა გაზპრომთან. მოგვიანებით ამ თემასთან კავშირებით განმარტება გააკეთა ასევე საქართველოს პრეზიდენტის მრჩეველმა საგარეო ურთიერთობების საკითხებში თენგიზ ფხალაძემ და კიდევ ერთხელ იქნა აღნიშნული, რომ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ორმხრივი შეხვედრებისას განხილვა და საუბარი არ ყოფილა. არ ყოფილა საუბარი საერთოდ არც კომერციულ გაზზე, არც გაზპრომთან მიმართებაში. მე კიდევ ერთხელ მინდა გავაკეთო განმარტებები. ის მოლაპარაკებები, რომელსაც საქართველოს ხელისუფლება, საქართველოს მთავრობა ახორციელებს გაზპრომთან მიმართებაში, ეს მოლაპარაკებები ხორციელდებოდა ყოველწლიურად გასული წლების განმავლობაში, მიხეილ სააკაშვილის პრეზიდენტობის დროსაც, მანამდე ჩევარნაძის დროსაც და გრძელდება დღესაც და ალბათ მომავალშიც გაგრძელდება. ამ შეხვედრაზე საუბარი იყო იმაზე, კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ საქართველო-აზერბაიჯანის პარტნიორობას აქვს უზარმაზარი რესურსი, რომელიც ჯერ კიდევ არ არის ბოლომდე გამოყენებული და ის, რომ ძალისხმევა უნდა გავაერთიანოთ იმისათვის, რომ ეს სატრანსპორტო ენერგეტიკული დერეფანი კიდევ უფრო მიმზიდველი გავხადოთ იმ საერთაშორისო პარტნიორებით, რომლებიც დაინტერესებულნი არიან და ეს საერთაშორისო დაინტერესება გავზარდოთ. აზერბაიჯანის პრეზიდენტის ვიზიტი, ოფიციალური ვიზიტი საქართველოში ორდღიანია. ხვალ დილით ილჰამ ალიევი ეწვევა მარნეულ, სადაც ადგილობრივ მოსახლეობასთან გამართავს შეხვედრებს და მოგვიანებით დაგეგმილია უკვე ოფიციალური ორმხრივი შეხვედრები საქართველოს პრემიერ-მინისტრთან და პარლამენტის თავმჯდომარესთან. ძალიან დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში მიშა ფეიქრიშვილი საუბრობდა.
Лейбористების მიერ გააქტუალურებული საკითხი და გამოხმაურებები სოციალურ ქსელში თემა მამისონის უღელტეხილზე დროშის აღმართვას ეხება. Лейბორისტების ლიდერები ერთხმად ამტკიცებენ, რომ მამისონის უღელტეხილზე რუსული დროშა რამდენიმე დღის წინ აღიმართა, თუმცა ინტერნეტ სივრცეში არსებული ინფორმაციის მიხედვით დროშის აღმართვა 2010 წლით თარიღდება. Რა ხდება დღეს მამისონის უღელტეხილზე? გენო სიყმაშვილი არ გვაქვს. Санам ხელისუფლება გააფთრებით იბრძვის რუსთავი ორის ხელში ჩასაგდებად მამისონის უღელტეხილი ეს სტრატეგიული სიმაღლე სადაც იდგა ქართული საგუშაგო დაიკავეს რუსებმა და დღეს იქ რუსული დროშა ფრიალებს გიორგი გუგავა მას განცხადება რამდენიმე დღის წინ გააკეთა თუმცა ლეიბორისტების ლიდერისთვის მამისონის უღელტეხილის თემა არ ახალია პარტიის თავმჯდომარე შალვა ნათელაშვილმა სტრატეგიული მონაკვეთის რუსებისთვის დათმობაში ჯერ კიდევ 2010 წლის დასაწყისში მიხეილ სააკაშვილი დაადანაშაულა ამის გამო საქართველოს ნომერ პირველმა ლეიბორისტმა ქვეყნის მაშინდელ პირველ პირს გადადგომაც მოსთხოვა. რუსეთის ფედერაციის სახელმწიფო დროშა მამისონის უღელტეხილზე აღიმართა 3 დღის წინ. ამის თაობაზე გამოაცხადა ამერიკის ხმამ, გამოაცხადა საინფორმაციო სააგენტოებმა, ეს დაგვიდასტურა ჩვენმა წარმომადგენლობამ რაჭის რეგიონში. თუმცა ვიმეორებ, მანამდე ეს ტერიტორია რა თქმა უნდა იყო ნახევრა დაკარგულ მდგომარეობაში, მაგრამ რუსები ვერ ბედავდნენ თავისი დროშის აღმართვას. გიორგი გუგავას მიერ რამდენიმე დღის წინ გაკეთებული განცხადება თავად შალვა ნათელაშვილმა 2030-დან განმარტა. დღეს ლეიბორისტების ლიდერი აცხადებს, რომ ტერიტორია რუსმა ოკუპანტებმა 2009 წლიდან დაიკავეს, მაგრამ იქ რუსული დროშა 3 დღის წინ აღიმართა. თუმცა ინტერნეტ სივრცეში არსებული არქივი მოწმობს, რომ არც დროშის თემაა ახალი. მამისონის უღელტეხილზე რუსი ჯარისკაცების გამოჩენასა და ქართველი მესაზღვრეების უკან დახევაზე ოპოზიციის მხრიდან 2009-2010 წლებიდან კეთდებოდა განცხადებები. ჩვენ შარშან მქონდა სრული ინფორმაცია და მქონდა სურათებიც გადაღებული თუ როგორ ამ მეტროსადგურზე ფრიალებდა რუსეთისა და სამხრეთ ოსეთის სამწუხაროდ ასე უნდა მოიხსენიო დროშები. მამისონზე რუსი ოკუპანტების სანახავად და ადგილზე მდგომარეობის გასაცნობად 2009 წელს უღელტეხილზე აგვისტოს ომის შემსწავლელი დროებითი კომისიის თავმჯდომარე პაატა დავითაიაც იმყოფებოდა. რაც ჩვენთვის გახდა ცნობილი და რაც ჩანს რომ მამისონის უღელტეხილზე რუსეთის ფედერაციის მხრიდან არის რუსეთის შეიარაღებული ძალები, არის ბიურჩული ჯგუფები, არის ოსები, რომელიც ცდილობენ პროვოკაციის პროვოცირებას რაღაცისა, იმიტომ რომ როგორც მე ვნახე, 10 მხრიდან არის რუსეთის ფედერაციის საზღვრის მხრიდან არის სროლები საქართველოს ტერიტორიის მიმართულებით, იგივე ქართული საბუშავე, რომელიც საზაფხულო საბუშავე, რომელიც იყო ქართულად არის საქართველოს შეერა დამტვარი. მამისონის უღელტეხილზე ქართული საგუშაგო პოსტის დაკარგვის თემა ბოლო დღეების განმავლობაში განსაკუთრებით სოციალურ ქსელში გააქტიურდა. თუმცა სტატუსებსა თუ გაზიარებულ მასალებზე არ ხდებოდა მითითება რუსების მხრიდან მამისონის უღელტეხილზე დროშის აღმართვა რა პერიოდს უკავშირდებოდა. 2009 წელს ჩრდილოელი ოკუპანტის მიერ მამისონის უღელტეხილის დაკავების საკითხის გარკვევაში ერთ-ერთი პირველი ვინც ჩაერთო მამუკა არეშიძეა. კონფლიქტოლოგი იხსენებს, რომ მაშინ ონის რაიონში თავა დავიდა და ქართულ მესაზღვრეებსაც ესაუბრა. უღელტეხილის გარშემო მიმდინარე მოვლენებზე კი არეშიძე აცხადებს, რომ თემა ხელოვნურად გააქტუალურდა. შუაში არის დაახლოებით 20 კილომეტრიანი სივრცე. დღეს შეიზღუდა მოქალაქეების გადაადგილება აი ამ, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ ნეიტრალურ სივრცეში. Да, როგორც ჩემთვის არის ცნობილი, ამის мотиვი არის ის, რომ საშიშროება შეიქმნა, რომ ვინმე არ გაიტაცო, როგორც ხდება, მაგალითად, შიდა ქართლის ტერიტორიაზე. მამისონის უღელტეხილის გარშემო მიმდინარე მოვლენებზე კომენტარი დღეს საქართველოს პარლამენტის თავდაცვისა და უშურების კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი სესიაშვილმაც გააკეთა. ყველაფერი არის დღესდღეობით იმ მოცემულობით, რომელიც ჰქონდა 2009 წელს. საზღვარი გადის იქ სადაც გადიოდა საბჭოთა კავშირის დროს და ჩვენი მესაზღვრეები იმყოფებიან ზუსტად იმ ტერიტორიაზე სადაც აქამდე იყვნენ და შესაბამისად აქ რაიმე ტიპის ცვლილებებს ადგილი არ ჰქონდა. რა ხდება ამ დროისთვის მამისონის უღელტეხილზე? შინაგან საქმეთა სამინისტროში განგვიცხადეს, რომ მამისონის უღელტეხილზე ფედერაციასთან საზღვარს სასაზღვრო პოლიცია უცვლელ კონტურებში აკონტროლებს. ხოლო რუსეთის ფედერაციის სასაზღვრო ძალები საქართველოს რუსეთის ფედერაციის სახელმწიფო საზღვრის ზოლზე საბჭოთა კავშირის დროინდელ მეტეო სადგურში ჯერ კიდევ 2009 წელს განთავსდა. მას შემდეგ სიტუაცია უცვლელია და საზღვრის გადმოწევის ფაქტს რუსეთის ფედერაციის მხრიდან ადგილი არ ჰქონია.
ჯაშუშობის და სახელმწიფო გადატრიალების მცდელობაში ყოფილი ხელისუფლების მიერ დადანაშაულებულები მათი საქმის გაყალბების მონაწილეების დასჯას ითხოვენ. Მათი განცხადებით კვლავ უმძიმესი ბრალდების სტატუსს ატარებენ და რეაბილიტაცია ამ დრომდე არ მომხდარა. Прокуратураში საჩივრების შეტანიდან 3 წლის შემდეგაც აცხადებენ, რომ კვლავ გამოძიება მიმდინარეობს, თუმცა ჯერ არც ერთი საქმე გამოძიებული არ არის. ყოფილი ხელისუფლების მიერ ჯაშუშებად გამოცხადებულთა მოთხოვნები კი ნახეთ ბელა ზაქაიძის რეპორტაჟში. Neba unda arsebobdes. 9 წლის წინ ჯაშუშობის ბრალდებით დაკავებული პრეზიდენტის ადმინისტრაციის ყოფილი თანამშრომელი მისი საქმის ობიექტურად გამოძიების და დამნაშავეების დასჯის პოლიტიკურ ნებას ვერ ხედავს. დღეს სტრუქტურებში მუშაობს ისევ კონტრდაზვერვის სტრუქტურაში ჩემი გამომძიებელი ჯამასპიშვილი. სისტემაში მუშაობდა აგრეთვე ზუმბაძე. მე მაგალითად არ ვიცი სად იმყოფება ამჟამად კონტრდაზვერვის დეპარტამენტის შინაგან საქმეთა სამინისტროს კონტრდაზვერვის დეპარტამენტის მაშინდელი ხელმძღვანელი გენერალ-მაიორი შალვა ჟღენტი. პრეზიდენტის ადმინისტრაციის პრესამსახურის ყოფილი მრჩეველი სიმონ კილაძე 2006 წლის 28 მარტს სახელმწიფო კანცელარიაში საკუთარ კაბინეტში დააკავეს. კილაძე უმძიმესი ბრალდებით მის დაკავებას ამერიკის საელჩოსათვის სააკაშვილზე კრიტიკული ინფორმაციის მიწოდებას უკავშირებს. კილაძე კანცელარიაში ქართული და უცხოური პრესის მიმოხილვას აკეთებდა. პრესის დაიჯესტის გადაგზავნა სახელმწიფო უწყებებისა და ამერიკის საელჩოსათვის კი სამსახურებრივად ევალებოდა. Ამბობს, რომ მის მიერ მომზადებულ დაიჯესტში სააკაშვილის კრიტიკაც ხვდებოდა. უმძიმესი ბრალდებით ისე გაასამართლეს, რომ საქმეში არც დასახელებულა, რომელი ქვეყნის სასარგებლოდ ჯაშუშობდა. სააკაშვილი საკუთარი იმიჯი დაედასტურებინა, რომ აი მე ვებრძვი, ასე ვთქვათ, იმ მტრული ქვეყნის აგენტები იქნება თუ ჯაშუშები, რომ მე პროდასავლელი ვარ და აგერ რამე თუ ადასტურებ. ჩვენ ვიყავით ის იმ ადამიანების, რომლებმაც რეალური სახე ვაჩვენეთ წინა ხელისუფლების. და ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ ჩვენი დასჯი დაეშინებინა სხვა დანარჩენი, ვისაც სურვილი გაუჩნდებოდა, რომ რამე მსგავსი ჩაედინა. 2011 წლის 26 მაისის ფოტოებს უკავშირებს ჯაშუშობის ბრალდებით დაკავებას გია აბდალაძე. ფოტორეპორტიორის ვარაუდით, სწორედ მათი ფოტოების საერთაშორისო მედიაში გავრცელებამ გამოიწვია სააკაშვილის გაღიზიანება. Და 4 უდანაშაულო ადამიანი, მათ შორის პირადი ფოტოგრაფი ირაკლი გედენიძე გაწირა. მისი თქმით, მიუხედავად იმისა, რომ საქმეში ჯაშუშობის დამადასტურებელი არანაირი მტკიცებულება, გარდა მუქარით ჩამორთმეული აღიარებითი ჩვენებებისა არ დევს, რეაბილიტაციას დღემდე ვერ მიაღწიეს და ისევ ჯაშუშის სტატუსით დადიან. სამწუხაროა, დღესაც გრიფი არ აქვს ახსნილი ამ საქმეს და საჯარო არ არის. ყველაზე მძიმე მუხლი, რომელიც კი არსებობს იურისპრუდენციაში, მეკლი რომ ჩვენ ქონდა დაგენებული სამშობლოს ღალატზე ძიმე მუხლი არ არსებობს. ჩვენი პროკურორები მაგალითად ვინც ჩვენი საქმე შეკერეს დღესაც თანამდებობებზე არიან რა, პროკოფი ჭანკოტაძე და დავით ხიზანაიძე. ეს 2011 წლის 26 მაისის ეგრეთ წოდებული ყინწვისის სპეცოპერაციის დროს ერთ-ერთი დაკავებულია. როგორც ნიკა გოგუაძე ამბობს, მისი ორგანიზაციის ეროვნულ სარწმუნოებრივი მოძრაობის წევრები თბილისში არსებულ დაძაბულ ვითარებას ყინწვისის სამონასტრო კომპლექსში გაერიდნენ. თუმცა სპეცრაზმა 26 მაისის აქციის მონაწილეებს ყინწვისშიც მიაგნო და 24 ადამიანი კონსტიტუციური წყობილების დამხობის მცდელობის ბრალდებით დააკავა. მისი თქმით, წამების შემდეგ არარსებული დანაშაული 22-მა დაკავებულმა აღიარა. გარდა აღიარებითი ჩვენებებისა გამოძიებას უშიშროების ყოფილ გენერალთან, თემურ ხაჩიშვილთან ნიკა გოგუაძის საუბრის ფარული ჩანაწერი ჰქონდა, სადაც გოგუაძის თქმით დანაშაულის ნიშნები არ იკვეთება. თუ ვინმეს ჰქონდა განსხვავებული აზრი ვიდრე ნაციონალურ მოძრაობას, აუცილებლად უნდა ყოფილიყო რუსეთის აგენტი. მეტი არაფერი, ეგ იყო მიზანი რა. და ყველანაირ სპექტაკლს დაგიდგავდნენ და დადგავდნენ, რომ ეს ხალხისთვის დაემტკიცებინათ. დღეს სპეციალურად ჩამოვედი იმისთვის, ორგანიზატორებისათვის სახელმწიფო გადატრიალების მცდელობის ბრალდების წაყენების გარეშე საქართველოში თითქმის არც ერთ მასშტაბურ საპროტესტო გამოსვლას არ ჩაუვლია. კაროჩე გავარა რა, უნიჭოები ხართ. კონსტანტინე გამსახურდია, ცოტნე გამსახურდია, შალვა ნათელაშვილი, გოგა ხაინდრავა, ლევან ბერძენიშვილი და სხვა პოლიტიკოსები მაშინ სახელმწიფო წყობილების გადატრიალების მცდელობაში დაადანაშაულეს. მაშინდელი გენპროკურორის ყოფილი მოადგილის ნიკა გვარამიას ხელმძღვანელობით გაკეთდა ფილმიც, რომელიც საზოგადოებას რუსეთის აგენტურული საქმიანობის შესახებ ამცნობდა. ბადრი პატარკაციშვილის საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი ერთ-ერთი იყო, რომელსაც სხვა ოპოზიციონერებთან ერთად გადატრიალების მცდელობაში ეტავებოდნენ. მხოლოდ პიარი არ იყო,
მას მოყვებოდა ხოლმე უკანონო სამართლებრივი რეაგირებები, უკანონო ფაბრიკაციები და უამრავი უდანაშაულო ადამიანების პასუხისგებაში მიწევა. ჯაშუშობასა და სახელმწიფო გადატრიალებაში დადანაშაულებულმა ადამიანებმა მათი საქმეების გამოძიების მოთხოვნით პროკურატურას 2012 წლის არჩევნების შემდეგ მიმართეს. ამ მიმართვიდან სამი წელი გავიდა და ჯერ არც ერთი საქმე გამოძიებული არ არის. თავარ პროკურატურაში სამი წლის შემდეგაც ამბობენ, რომ გამოძიება კვლავ მიმდინარეობს და სხვა კომენტარს ვერ გააკეთებენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს კონტრდაზვერვის დეპარტამენტში კი კილაძის საქმეში მონაწილე ჯამასპიშვილის თანამდებობაზე ყოფნა არ დაადასტურეს. 9% გაზრდილი რეფინანსირების განაკვეთი და გაძურებული სესხები ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის გადაწყვეტილებას დღეს ისინი ცდადებითად აფასებდნენ, ვინც გიორგი ქადაგიძის უწყებას მუდმივად აკრიტიკებს. თამარ ციკლაური დეტალებით. იმ შემთხვევაში, როდესაც საპროცენტო განაკვეთი გაიზარდა და გახდა 15.9%, ჩვენი ყოველთვიური გადასახადის დავუშვათ გაიზარდა 320 ლარამდე. საზოგადოება და ბანკების ეკონომიკური ანალიტიკოსი გვიჩვენებს, დაახლოებით რა რაოდენობით შეიძლება გაუძვირდეს სესხი იმ 8587 ადამიანს, ვინც სხვადასხვა კომერციული ბანკიდან რეფინანსირების განაკვეთზე მიბმული სესხით სარგებლობს. ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის გადაწყვეტილებით რეფინანსირების განაკვეთი 9% გაიზარდა. ჩვენ რო შევხედოთ, დაახლოებით 5800 ფიზიკურ პირს აქვს რეფინანსირების განაკვეთზე მიბმული სესხი და 2700 იურიდიულ პირს. შესაბამისად, როგორც კერძო სექტორს, ასევე ჩვეულებრივ მომხმარებლებს უზვირდებათ ყოველთვიურად გადასახდელი თანხა. ეს რა თქმა უნდა უარყოფითად აისახება შემდეგ მათ მყიდველუნარიანობაზე. რეფინანსირების განაკვეთის გაზრდის შესახებ გადაწყვეტილება ეროვნულმა ბანკმა გუშინ მიიღო. წლის განმავლობაში ის უკვე მეექვსედ გაიზარდა. სწორედ რეფინანსირების განაკვეთის ზრდა გახდა იმის მიზეზი, რომ ეროვნული ბანკის მიერ გადადგმულ ნაბიჯებს ამჯერად დადებითად აფასებს პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე. თავისუფალი დემოკრატების წევრი დავით ონოფრიშვილი კი იმ შედეგებზე საუბრობს, რაც ქვეყნის ეკონომიკაში ამ სახის გადაწყვეტილებებმა შეიძლება გამოიწვიოს. ეს სტიმულს არ უწევს ნამდვილად ბიზნესებს, რადგანაც საპროცენტო განაკვეთის გაზრდა ნიშნავს ძვირფულს, ფული ძვირდება საკრედიტო ბაზარზე და რეალურად ეკონომიკური ზრდის შემცირებისკენ არის გარკვეულად ეს ასევე მიმართული. მოცემულ სიტუაციაში მე გეთანხმები ეროვნული ბანკის პოზიციას გადაწყვეტილებას. მიმაჩნდა, რომ მსგავსი ნაბიჯები, რომელიცაც ის დგავს უკვე პერიოდულად, უნდა გადაედგა გაცილებით ადრე, მას შემდეგ, როცა დაიწყო ლარმად დევალვაცია. ბანკების ასოციაციის ხელმძღვანელი განმარტავს, რომ შექმნილ ვითარებაში ეროვნულმა ბანკმა ადეკვატური გადაწყვეტილება მიიღო. სამომავლოდ ეს იმოქმედებს თუ არა მსგავს სესხებზე, ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ეს ისეთ გავლენას ვერ მოახდენს და თუ ეს მიზნობრივი მაჩვენებელი, ანუ მოლოდინები ვნახავთ, რომ დაიწყებს კლებას, ბუნებრივია, რა თქმა უნდა, რეფინანსირების განაკვეთი ეს მარტო იმიტომ არ არის, რომ მატებაში იყოს, ასევე შეიძლება წამოვიდეს კლებისკენ. ეს არის ის აუცილებელი ღონისძიება, რაც უნდა გაეტარებინა ეროვნულ ბანკს, ასეთია ლევან კალანდაძის შეფასება. სასურველი იყო ცოტა ადრე დაეწყო რეფინანსირების განაკვეთის ზრდა, რათა გარკვეული პრევენცია და წინასწარ დაგვეზღვია თავი ინფლაციის მაღალი მაჩვენებლისაგან. მთავარი პრობლემა არის ინფლაცია და ხელისუფლებამ, ეროვნულმა ბანკმა ყველაფერი უნდა გააკეთოს, რომ ინფლაცია მაქსიმალურად პროგნოზირებადი და სტაბილური გახადოს. რეფინანსირების განაკვეთი ზრდა მიმდინარე წლის თებერვლიდან დაიწყო. მაშინ ის 4.5% იყო. დღეს კი 7.5%. ეკონომიკის სამინისტრო კი სამშენებლო კოდექსზე მუშაობს, თუმცა დეველოპერების ნაწილს შეკითხვები აქვთ იმ რეგულაციებთან, რომელიც ამ კოდექსში ჩაიწერება. რეგულაციების სიმრავლე კი მათი განცხადებით შესაძლოა ახალ ბინებზე ფასის გაძვირები და მომატების მიზეზიც კი გახდეს. რა სახის რეგულაციებზეა საუბარი? დეტალები ნახეთ რეპორტაჟში. საქართველოს რამდენიმე თვეში პირველი სამშენებლო კოდექსი ექნება. კოდექსზე საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო მუშაობს. დიმიტრი ქუმსიშვილის უწყებამ კოდექსზე მუშაობა მას შემდეგ დაიწყო, რაც საქართველოსა და ევროკავშირის შორის ასოცირების ხელშეკრულება გაფორმდა. ევროკავშირში მშენებლობის პროცესს სპეციალური სტანდარტები, ეგრეთ წოდებული ევროკოდები არეგულირებს. სწორედ მათი ქართულ რეალობაზე მორგება იგეგმება. სიახლეები, რაც არის დანერგილი, ამას რა თქმა უნდა ყველა სამშენებლო კომპანია ფეხი უნდა აუწყოს. და ვფიქრობთ, რომ სწორედ ეს კანონი იქნება ის, რომელიც დააწესებს ერთიან თამაშის წესებს ყველა მოთამაშისთვის, ესე ვთქვათ, და იქნება ძალიან კარგი ამ თვალსაზრისით.
კოდექსის პროექტში უსაფრთხოების კუთხით არაერთი რეგულაცია გათვალისწინებული. ასევე ჩადებულია სამშენებლო კომპანიებისთვის გეოლოგიური დასკვნისა და ექსპერტული დასკვნის წარდგენის ვალდებულება. პროექტით მშენებარე ობიექტს ზედამხედველობა ან სახელმწიფომ, ან კერძო აკრედიტებულმა ინსპექტორმა უნდა გაუწიოს. სავალდებულო ხდება არქიტექტორებისა და ინჟინრების სერტიფიცირებაც. არქიტექტორებია, რომელიც განსაზღვრავს თანამშრომლობაში ძირითად რეჟისურას. დღეს პროექტირებას ეწევა დიპლომირებული, არადიპლომირებული, საერთოდ ამ სპეციალობას და შემთხვევით მოხვედრილი ადამიანების. აქედან გამომდინარე, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრობლემა, რომელიც დგას არქიტექტურულ ხარისხს და არქიტექტურულ ხარისხს განსაზღვრავს ცხოვრების ხარისხს, ეს არის დღეს, რომ ამდაგვარი რეგულაციები არ არსებობს. სამშენებლო კოდექსის ამოქმედების შემდეგ დეველოპერების ნაწილი უძრავ ქონებაზე ფასების მატებას პროგნოზირებს. მენაშენეთა ასოციაციაში ფიქრობენ, რომ ახალი კოდექსის ამოქმედების შემთხვევაში სამშენებლო ნებართვის მოპოვება გართულდება. ჩვენ თუ დავიწყებთ დაშვებას გავაკეთებთ, რომ ეს გარკვეულ წილად აი ამის გამკაცრება და ამის ადმინისტრირება მოახდეს დაახლოებით 5-8% სამშენებლო ობიექტების და დეველოპერების ასე ვთქვათ შეფერხებას. კოდექსის და შესაბამისად რეგულაციების დაწესების პირობებში ფასის ზრდას არ გამორიცხავენ არქი ჯგუფშიც. თუმცა კომპანიის გენერალური დირექტორის ილია წულაიას თქმით, მატება შესაძლოა მინიმალური იყოს. ფასის ზრდა იქნება მინიმალური, ფასების და მოხდება იმ კომპანიაში, ვინც მხოლოდ ხარისხის ხარჯზე შედარებით იაფატყიდის ბინებს, ვიდრე ჩვენ. ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს ფასის გაცვირება არ იქნება, უბრალოდ უხარისხო პროდუქცია გავა ბაზრიდან და მხოლოდ ხარისხიანი დარჩება და მომხმარებელი არ იქნება მოტყუებული, რომ თითქოს იაფატყიდლოს, მაგრამ საბოლოო ჯამში აღმოაჩენს, რომ ეს სიაფე მან ხარისხის ხარჯზე მიიღო. ჯერჯერობით უცნობია, როდის გადაიგზავნება სამშენებლო კოდექსის პროექტი პარლამენტში. კოდექსის საკანონმდებლო ორგანოში მოხვედრამდე დეველოპერები იმედოვნებენ, რომ ეკონომიკის სამინისტროსთან პოზიციებს შეაჯერებენ. რუსეთმა სირიაში საზენიტო სარაკეტო კომპლექსები განათავსა. ინფორმაციას რუსეთის თავდაცვის სამინისტროს შეადასტურებენ. ამერიკის შეერთებული შტატები კი აცხადებს, რომ რუსეთმა სირიაში არტილერია და სხვა სამხედრო ტექნიკაც განათავსა. ამერიკის სახელმწიფო მდივნის თანაშემწის ვიქტორია ნულანდის მტკიცებით კი რუსეთის ხელისუფლება სირიაში გარდაცვლილი რუსი სამხედროების შესახებ ინფორმაციას მალავს. რა უჩნდება რუსეთ სირიაში სამხედრო ოპერაციის ერთი დღე და ისლამური სახელმწიფოსგან მომდინარე საფრთხეები? ნახეთ კეთი ჩოხელის რეპორტაჟი. რუსეთმა სირიაში საზენიტო სარაკეტო კომპლექსები განათავსა. საჰაერო კოსმოსური ძალების მეთაური ვიქტორ ბონდარიოვი ანტისარაკეტო სისტემების განთავსებას რუსი სამხედროებისა და ტექნიკის დაცვის მიზნით ხსნის. ჩვენი გავაგზავნეთ არამხოლოდ გამანადგურებლები, ბომბდამშენები, ვერტფრენები, არამედ საზენიტო სარაკეტო კომპლექსებიც, რადგან მოსალოდნელია ფორს-მაჟორული გარემოებები. მაგალითად, სირიის მეზობელი ქვეყნიდან საბრძოლო თვითმფრინავის გატაცება და ჩვენი პოზიციების დაბომბვა. ვაშინგტონის ცნობით კი რუსეთი სირიაში არტილერიისა და სხვა შეიარაღების განთავსებასაც გეგმავს. კონგრესში სიტყვით გამოსვლისას სახელმწიფო მდივნის თანაშემწემ ვიქტორია ნულანდმა განაცხადა, რომ მოსკოვს სირიაში სამხედრო ოპერაცია დღეში 2-დან 4 მილიონ დოლარამდე უჯდება. რუსეთმა მიიღო გადაწყვეტილება განათავსოს სახმელეთო არტილერია, რაც კიდევ უფრო ართულებს სიტუაციას ჰამასა და ჰომსის პროვინციებში. რუსეთი კვლავ კატეგორიულად უარყოფს სირიის ოპოზიციის დაბომბვებს. ვაშინგტონი კი მყარ მტკიცებულებებს ელის, რომ მოსკოვის მთავარი სამიზნე ნამდვილად ისლამური სახელმწიფოს პოზიციებია. მოსკოვი ცინიკურად ამტკიცებს, რომ მისი ავიაიერიშები ფოკუსირებულია ტერორისტებზე, თუმცა ავიადარტყმების 90%-ამდე სირიის ზომიერ ოპოზიციაზე მოდის. სამხედრო ოპერაციისას არის სამოქალაქო მსხვერპლი. ჩვენ ვიცით, რომ რუსეთის პრიორიტეტული ამოცანა ასადის რეჟიმის დაცვა. ჩვენ ვაშინგტონ ისგან ამდრომდე არ მიგვიღია ოფიციალური ინფორმაცია მათ ბრალდებებთან დაკავშირებით. თითქოს ჩვენ ვანადგურებთ სამოქალაქო ინფრასტრუქტურას სირიაში, ვებძვით ოპოზიციას და არა ისლამურ სახელმწიფოს. ამერიკის შეერთებული შტატები კი ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ ოპერაციის გაფართოებას განიხილავს. ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ სამხედრო ოპერაციის დაწყებას გეგმავს თურქეთიც. საერთაშორისო საზოგადოებისათვის ისლამური სახელმწიფოსგან მომდინარე სერიოზულ საფრთხეს და დამატებითი უსაფრთხოების ზომების საჭიროებას აღიარებს დიდი ბრიტანეთი. ოფიციალური ლონდონი გამორიცხავს, რომ ეგვიპტეში რუსული სამგზავრო ლაინერი სწორედ ისლამური სახელმწიფოს მებრძოლებმა ჩამოაგდეს.
დიდი ალბათობაა, რომ თვითმფრინავის ბორძე ასაფეთქებელი მოწყობილობა იყო. თუკი ეს ასეა, გამოძიების მიზანია დადგინდეს, ვინ აიტანა ის ბორძე და რა იყო მოტივი. თუმცა ამჯერად მთავარია უზრუნველყოთ ბრიტანელი მგზავრების უსაფრთხოება. ავიაკატასტროფასთან დაკავშირებით უკვე მეორე დღეა დევიდ კემერონი მთავრობის საგანგებოს ხდომას მართავს. დიდი ბრიტანეთის ხელისუფლებამ ეგვიპტის კურორტ შარმ ელ-შეიხამდე რეისები შეაჩერა. მთავრობა საკურორტო ქალაქიდან 20,000-მდე ბრიტანელი ტურისტის ევაკუაციის გეგმაზე მუშაობს. ახლა კი რეკლამა, რეკლამის შემდეგ მცოცავი ოკუპაცია 20-30-ში. რა ხდება ამ დროისთვის მამისონზე, სადაც რუსული დროშა ჯერ კიდევ 2010 წელს აღიმართა, თუმცა რუსი ეგრეთ წოდებული მესაზღვრეების მიერ მამისონის უღელტეხილზე დროშის აღმართვის საკითხი ჯერ ლეიბორისტულმა პარტიამ გააქტუალურა და პარალელურად სოციალურ ქსელში ახალ ამბად გავრცელდა. თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროც და პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების თავმჯდომარემაც განაცხადეს, რომ 2009 წლის შემდგომ არანაირი სახის ცვლილება არ მომხდარა. 20-30-ის შეკითხვებს კონფლიქტოლოგი მამუ კარეშიძე და გენერალი კობა კობალაძე უპასუხებენ. გადაცემის ამ ნაწილში ჩვენ ასევე მოვისმენთ საქართველოს სტრატეგიული და საერთაშორისო ურთიერთობების კვლევის ფონდის ექსპერტის ნოდარ ხარშილაძის შეფასებებსაც მცოცავ ოკუპაციასთან დაკავშირებით. ბატონო მამუკა, მოგესალმებით. ბოლო დღეებია, ბატონო კობა, მოგესალმებით. მამუკა, შემდეგ თქვენ მოგმართავთეთ და შეკითხვით და შემდეგ უკვე ჩავრთავთ პირდაპირ ეთერში ბატონო დარს. ბოლო დღეებია გააქტუალურდა თემა, რომ ცოცავი ოკუპაციის ფარგლებში საქართველომ დაკარგა მამისონის უღელტეხილზე აღიმართა რუსული დროშა, თუმცა თუ სწორად მახსოვს, მსგავსი ინფორმაცია ვრცელდება 2010 წლიდან, ხომ? როდესაც იგივე ზემურაჭის სოფელ გლოვასთან აფეთქდა ხიდი. მაშინ რამდენადაც მახსოვს თქვენ ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად ჩახვედით ადგილზე რაჭაში. რა ვითარება დაგხვდათ და ვთქვათ რუსი ეგრეთ წოდებული მესაზღვრეები იქ იმყოფებიან 2008 წლის აგვისტოს ომიდან რამდენიმე თვეში განლაგდნენ, თუ ეს მოხდა ნამდვილად 2015 წელს? 2010 წელს მოხდა ეს ამბავი გაზაფხულის ბოლოს ზაფხულის დასაწყისში. იქ სამთარში ყოფნა წარმოუდგენელი იყო იმ პერიოდისთვის და ქართველი მესაზღვრეებიც იმყოფებოდნენ სეზონურად, ასე ვთქვათ. რაღაც დროის განმავლობაში 6 თუ 8-ვე არ კობა იყვის ალბათ სწორედ ამის თაობაზე. და შემდეგ ჩამოდიოდა, როცა ავიდნენ 2010 წელს, იქ უკვე რუსები დახვდა და ზუსტად იმ მეტეო სადგურში, რომელიც მამისონის უღელტეხილზეა განლაგებული და სადაც 90-იანი წლების შუა წელში ქართველებმა დააყენეს თავის მესაზღვრეები. მოკლედ ასეა, თუ ისეა, მაშინ მოხდა ეს ამბავი, ქართველ მესაზღვრეებმა დაიხიეს დაახლოებით 20 კილომეტრით უკან და ეს 20 კილომეტრი დარჩა ბუფერულ სივრცედ. დღემდე ასეა, არაფერი არ შეცვლა. მაშინ აღიმართა ეგ რუსული დროშა, მაშინ აღიმართა ეგრეთ წოდებული სამხრეთ რუსული დროშა. მე გახდით იქ ქალბატონ რუსუდან კერვალიშვილთან ერთად და ბატონ შოთა მოლაშხიასთან ერთად და ისინიც დამერწმუნებიან იყვიან ამას. ბატონ შოთასთან ჩვენ ცადე დაკავშირება გვინდოდა, რომ როგორმე პასუხი გაიწვი ჩვენ შეკითხვებისთვის, არ გვიპასუხა სატელეფონზე. მოკლედ ასეა, თუ ისე ეს არის ახლა ესე თქვა ერთგვარი PR ტექნოლოგია. ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც ძველ ამბავს ახალ ამბად ასაღებენ და დღევანდელ ხელისუფლებას ავრალებენ. ახლა არ მიკვირდა, ესე იყო, რომ ესე იგი ესე თქვა, რაც მე გითხარით, ზუსტად ესე მოხდა მაშინ, ეს არის 2010 წლის ივნისი. კი ბატონო, ბატონო კობა, ამერიკის ხმის სტატია სათაურით: რუსეთმა საქართველოს მამისონის უღელტეხილიც წაართვა, სადაც წერია, რომ რუსმა მესაზღვრებმა მამისონის უღელტეხილზე რუსეთის ფედერაციის დროშა ოფიციალურად აღმართეს, რეალურად თარიღდება 2010 წლის ამ შემთხვევაში უკვე 20 მაისით. თუმცა გარკვეული ჯგუფების მიერ ამერიკის ხმის ეს კონკრეტული სტატია იგივე სოციალურ ქსელში ახალი თარიღით არის ატვირთული. ვთქვათ, როგორ ფიქრობთ, ვის ინტერესში შეიძლება შედიოდეს და რას შეიძლება ისახავდეს მიზნად, რა შეიძლება ემსახურებოდეს, თუ შეიძლება ასე რომ შევაფასოთ საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მცდელობ? მე უფრო მეტსაც მოგახსენებთ, გამარჯობათ, მოგესალმებით. უფრო მეტსაც მოგახსენებთ. საქართველოს ტერიტორიული შემადგენელი, როგორც არის კოდორის ხეობა, ზემო დალი, დალის ხეობა, აგრეთვე ახალგორის რაიონი დაიკარგა და იქაც რუსული დროშები ფრიალებს, მაგრამ ეს ყოველივე მოხდა 2008 წელს. ორი წლის მერე იტყვიან, რომ ეს ახლა მოხდა. კი. რა შეეხება მამისონის უღელტეხილს, ეს არის გარკვეული სახის კვლავ სპეკულაციები, როდესაც ვიძახი, რომ საკმაოდ ძიმე მემკვიდრეობა ხვდა წილად ახალ ხელისუფლებას, ამ მემკვიდრეობაში იგულისხმება ზუსტად ეს მომენტებიც და ეს
ქმედებებს, რომელიც გარკვეულწილად ითხოვს ძიებას, ითხოვს გარკვევას, იმიტომ რომ 1995 წლის შემდგომ იგივე მეტეო სადგურის ტერიტორიაზე იყვნენ განთავსებული ეგრეთ წოდებული ჩვენი მესაზღვრეები, რომლებიც თავიანთ ფუნქცია მოვალეობას ასრულებდნენ 2009 წლამდე. 2002 წელში ჩვენ ქონდა შესაძლებლობა, მაშინ მე ვატარებდი სწავლებები, იყო ესეთი კახეთი 2002, რომელიც მოიცავდა ჩვენი საზღვრების მონიტორინგის გეგმას ასევე. Და ჩვენ ვიყავით საკმაოდ დაუბრკოლებლად, შევედით, ნუ იქ ჩვენი მესაზღვრეები იყვნენ, პრობლემა არ იყო. უბრალოდ შემდეგ მოხდა აფეთქება ხიდის და მოხდა აკრძალვა ადგილობრივი მოსახლეობისა, რომ არ გადასულიყვნენ იქით მხარეს, ეგრეთ წოდებულ იქით მხარეს, რომელ ტერიტორიასაც ისინი იყენებდნენ საძოვრებად, თიბავდნენ, სარგებლობდნენ ამ მიწით, თესდნენ კარტოფილს და ასე შემდეგ. რამოდენიმე ჯერ მცდელობა, როდესაც იყო ადგილობრივი მოსახლეობის, რომ კვლავ გადასულიყვნენ იქით და კვლავ ეწარმოებინათ სოფლის მეურნეობის ეს პროცედურები, იყო საკმაოდ სასტიკად აღკვეთილი მაშინდელი ძალოვნების მიერ. მაშინვე გამოითქვა ვარაუდი, მე წარმოვადგენდი მაშინაც და ეხლაც ვიყავი საქართველოს გენერალთა კლუბის არასამთავრობო ორგანიზაცია ხელმძღვანელი, ჩვენ ვისაუბრეთ მაშინ და იყო ის საშიშროება იმის, რომ იქ სადაც ჩვენ არ ვიყავით, აუცილებლად იქნებოდა ჩვენი მოწინააღმდეგე. გარკვეულწილად რუსეთის სახელმწიფოს რომ აქვს თავისი ინტერესი, ამას არავინ არ დაობს და ამ ინტერესს საკმაოდ აგრესიულად გამოხატავს, მაგრამ ჩემი საზრით კვლავ ძიებას უნდა ექვემდებარებოდეს ის საკითხები და ის პროცედურული თანხვედრა, რაც ყოფილ ხელისუფლებას ჰქონდა რუსეთის ამ პოლიტიკურ ხედვებთან დაკავშირებით. იმიტომ რომ გარკვეულწილად მე დღემდე ვერ მაჯერებს ვერავინ იმაში, რომ კოდორის, იგივე ახალგორის, იგივე მამისონის, უღელტეხილის პროცესები არ იყო გადაბარების კარგად შეფუთული ოპერაცია. და გარკვეულწილად ის არგუმენტს მოკლებულია, რომ დღეს აფრიალ, დღეს არაფერი არ აფრიალებულა. საკმაოდ დიდი ხანია ეს ფრიალებს ეს დროშა. სამწუხაროდ 2000 წლიდან უბრალოდ დღეს არის პოზიცია ხელისუფლების საკმაოდ პრაგმატულად, არა ისტერიულად, რომ ქვეყანას, სახელმწიფოს განესაზღვროს ის საზღვრები, რომელშიც აქვს მას. კი ბატონო, ბატონო კოპა, ბატონო, მოგვიანებით ხელისუფლების პოზიციაზეც ვისაუბრებთ ბუნებრივად და თქვენს მოსაზრებებს და იმედი მაქვს რეკომენდაციებსაც მოვისმენთ მანამდე. პირდაპირ ეთერში ნოდარ ხარშილაძეს ვრთავთ. ბატონო ნოდარ, მოგესალმებით. გესმით ჩემი ხმა? გამარჯობათ, მოგესალმებით. ბატონო ნოდარ, თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ? თქვათ, რა ხდება ამ წუთებში ამ დროისთვის მამისონის უღელტეხილზე? ეს არის წმინდა წყლის სპეკულაცია, რომელიც დადასტურებული არანაირი სანდოწყაროთი არ არის, სოციალურ ქსელში განცხადების გავრცელება ნებისმიერ ადამიანს შეუძლია. და შესაბამისად, ნაადრევია რამე ცვლილებაზე საუბარი. ჩემი აზრით, ამ ეტაპზე უნდა ვენდოთ იმ ინფორმაციას, რასაც შინაგან საქმეთა სამინისტრო აცილებს. ბატონო ნოდარ, მცოცავი ოკუპაცია ამ შემთხვევაში რომ სახეზე ამაზე რა თქმა უნდა არავინ არ დაობს, თუმცა იგივე ხელისუფლების წარმომადგენლების მაგალითად გიავორსკის განცხადებით, ოკუპაციის ხაზმა ძირითად შემთხვევაში სწორედ იგაიარა, სადაც მიხეილ სააკაშვილის 2007 წლის 10 მაისის ბრძანებულებით ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებულ ადმინისტრაციული საზღვარი დაადგინდა. ეთანხმებით მის მოსაზრებას. ესეც საერთოდ რუსეთის პოლიტიკა დღეს არის ის, რომ ყოფილი საბჭოთა კავშირის დროს სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის ტერიტორიული საზღვარი აღადგინოს. ეს არ დადგინდა საქართველოს მიერ 2007 წელს, ეს დადგინდა ბევრად უფრო ადრე, ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის დროს და მათი პოლიტიკა თავის მარიონეტულ ოსურ რეჟიმთან ერთად არის ის, რომ ზუსტად ამ საზღვრებში ჩამოაყალიბონ ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსური სახელმწიფოს დღევანდელი ტერიტორია. კი ბატონო, ბატონო ნოდარ, მზადდება ცვლილებები კანონში ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ, რასაც ოპოზიციის მხრიდან ნეგატიური შეფასება მოხდა. უნდა შევიდეს თუ არა ცვლილებები კანონში, როგორ ფიქრობთ? საჭიროებს თუ არა ცვლილებებს? კანონში გარკვეული ცვლილებების შეტანა, რა თქმა უნდა, საჭიროა, იმიტომ რომ დინამიური უნდა იყოს პროცესი, თუმცა ჩემი აზრით ცოტა მეტი განხილვაა საჭირო სანამ შევიტან
იმ საკმაოდ კითხვის ნიშნად რთულ ცვლილებებს, რომელზეც არის საუბარი, რადგან შემდეგ ძალიან რთული იქნება იმ ვალდებულებზე, რომლითაც და იმ შეზღუდვებზე, რომელსაც თვითონ დავიწესებ საკუთარ თავზე, შემდეგ ვისაუბროთ. ზოგადად ეს იმის გამოვლენა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლებამ ძალიან კაფიოდ განაცხადა რუსეთის ნორმალიზაციას და რუსეთის ურთიერთობაზე 2012 წლიდან, ჩვენ ვიხილეთ ფაქტობრივი რამოდენიმე გადმოწევა საზღვრის და ჩვენი მხრიდან საკმაოდ, ასე ვთქვათ, კეთილმოსურნე ნაბიჯების საპირწონედ ჩვენ ვიღებთ რუსეთის მხრიდან იმას, რომ ხდება არაერთხელ ძალის დემონსტრირება და მხოლოდ მათთვის ცნობილი გრაფიკის მიხედვით, ხან მცირე მანძილით, ხანაც უფრო შედარებით დიდი მანძილით წევენ საზღვარს. სამწუხაროდ ამას ჩვენ ვერაფრით ვერ პასუხობთ და ეს არის ალბათ ყველა დიდი შეცდომა. ბატონო, დაფიქრობთ, რომ ხელისუფლებამ ამ მიმართულებით შეცდომები დაუშვა? რა არის ახლა რაციონალურად რომ შევხედოთ, ბევრის გაკეთება არ შეიძლება. ახლა სამი გზა არსებობს: ერთია სამხედრო, რომელიც გამორიცხულია, მეორე არის დიპლომატია, რომელიც შესაძლებელია და მესამე არის არაფრის კეთება, რაც უფრო ხდება, უფრო ხშირად. ახლა დიპლომატიური გზა იმაში აისახება, რომ საქართველომ მაღალი ფასი უნდა დაუწესოს ასეთ რუსეთის ქმედებებს. ახლა აქ სუბიექტური მიზეზებია და ობიექტური. ობიექტური მიზეზი ის არის, რომ უკრაინის მოვლენების მიერ რუსეთისთვის ცოტა ძნელია მაღალი ფასის დაწესება, იმიტომ რომ ისეა ძალიან ბევრი სანქციები ადევს და ნაკლებად სავარაუდოა, რომ ამერიკამ ან ევროპამ დამატებით რამე სანქციები დაადოს ჩვენთან, თქვათ, 10 კილომეტრიანი საზღვრის გადმოწევის გამო. ეს ცოტა საეჭვო, თუმცა სუბიექტური და ცუდი ის არის, რომ საქართველომ თავისი ნებით ხელი აიღო და აბსოლუტურად გააჩერა ყველა ის ფორმატი, რომელშიც მუშაობდა ადრე, ეს იყო მეგობართა ჯგუფები და რომლითაც ასე თუ ისე ვახერხებდით შეზღუდულ, მაგრამ ზეწოლის მოხდენას რუსეთზე. ჩვენო დაგჭირდა ამ ფორმატების აღორძინება და ამის საჭიროება რომ დაგხდეს, ძალიან დიდი დრო დაჭირდება ამ ყველაფერს. ჩემი აზრით ეს იყო და ეს არის ძირითადი სიუსტე საქართველოს საგარეო პოლიტიკის. კი ბატონო, თქვენ სიუსტეებზე საუბრობდეთ, ამ შემთხვევაში იქნებ ისიც გითხრათ, თქვათ, რის გამოსწორებას ურჩევდით მოქმედ ხელისუფლებას? იცით, ახლა მე საგარეო საკითხებში ექსპერტი არ გახლავარ, ამ კუთხით საკმაოდ შეზღუდული გამოცდილება აქვს მუშაობის, მხოლოდ სამხედრო დიპლომატიური კუთხით, მაგრამ ერთი რამე სახეზია, რომ კარგი იქნებოდა თუ უფრო გავააქტიურებდით დედაქალაქებში მუშაობას, თუ უფრო მეც ვეცდებოდით, ანუ ის, რომ რუსეთი არ გავაბრაზოთ, კი ბატონო, კარგია და ამაზე არავინ არ ამბობს, რომ ახლა რუსეთი უნდა ლანძღოთო, ეს აბსოლუტურად სწორი და რაციონალური პოლიტიკაა გასაგებია, მაგრამ ეს უნდა გაკეთდეს ჩვენი პოზიციების დათმობის ფასად. ძალიან უფრო, ასე ვთქვათ, ფრთხილი ბალანსი არის შესამუშავებელი. ერთის მხრივ, რომ არ გამოვიდე ძალიან აგრესიულები, მაგრამ აუცილებლად უნდა ვიმუშაოთ უფრო მეტი დედაქალაქებში და ეს სამწუხაროდ ამ ეტაპზე არ ჩანს, იმიტომ რომ რაციონალურად ისევ შედეგს ვერ ხედავთ ამისას. არავის აღარ ახსოვს საქართველო ის, რასაც ჩვენ მომბდით 2012 წლიდან, რომ საქართველო არ უნდა იყოს, თქვათ, რუსეთ და ამერიკა შორის განხილვის დროს პრობლემატიური საკითხი, ძალიან ცუდად აგვისრულდა. მართლა აღარ არის, გამოდის ამერიკის პრეზიდენტი და საუბრობს უკრაინაზე და არც ერთი სიტყვა არ არის საქართველოზე. ეს ძალიან ცუდია. იმასაც დავამატებ, ახლა ობამას გამოსვლით რუსეთის ჯარებს აქედან არ გაიყვანს, მაგრამ აი ესეთი პატარ-პატარა და მცირე ნაბიჯებით დგება საგარეო პოლიტიკა. პატარ-პატარა დათმობებითაც ფუჭდება საგარეო პოლიტიკა. ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა ჩემი აზრით. ძალიან დიდი მადლობა ექსპერტი ნოდარ ხაშილაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში კობა კობალაძე მამუკაარაშიძე იმყოფებიან სტუდიაში. ბატონო, მამუკა, ბატონო, კობა თმობს, ვთქვათ, ხელისუფლება, მოქმედი ხელისუფლება რუსეთთან ურთიერთობის დათმობის ხარჯზე ოკუპირებულ ტერიტორიებზე. როგორი რამეა, იცით? საკმაოდ მტკივნეულად განიცდის გარკვეული შემადგენლობა იმას, რომ ისტერიკის პოლიტიკიდან გადავედით პრაგმატულ პოლიტიკაზე. ჩვენ საუბრობთ, რაზე ვსაუბრობთ? ჩვენი ქვეყნის უაზრო გაპიარებაზე თუ საუბრობთ ჩვენი ქვეყნის ინტერესების დაცვაზე? გარკვეულ წილად საზღვრებზე ვსაუბრობთ. ჩვენ საზღვრის ისტორიული ტრანსფორმირებაცია გამპირობებულია გარკვეული ფაქტორებით. ერთ-ერთი ძირითადი ფაქტორი ამის გამპირობებულობის არის პოლიტიკური ფაქტორი. არის აგრეთვე კარტოგრაფიული და არის აგრეთვე ფიზიკურ-გეოგრაფიული ფაქტორი. დღეს ჩვენ ვსაუბრობთ პოლიტიკურ ფაქტორზე, იმიტომ რომ გარკვეულ წილად არის საფრთხეები და ხიფათები. თუნდაც ავიღოთ რუსეთის სახელმწიფოსთვის, გარკვეულწილად იმის შემდგომ, როდესაც სირიაში მან დაიწყო აქტიური ქმედებები, გამოცხადებული იყო მის მიმართ ჯიჰადი,
მე უბრალოდ ამ პროცესებს ჩრდილო საზღურების გაძლიერების და გამაგრების პროცესებს უკავშირებ იმას, რომ გარკვეულწილად თავი დაიზღვიოს რაღაც გადინებებიდან. მითუმეტეს ჩვენ ვიცით, რომ ამ რაიონში მოქმედებს ერთ-ერთი უძლიერესი ჯამაათი, ბაქსანის ჯამაათი, რომელიც დაკავშირებულია ჯიჰადისტებთან და აქვს კავშირი. და აქვს გამოცხადებული ბრძოლა, ესე ვთქვათ, ურწმუნოების მიმართ. ჩვენ ვისაუბროთ ჩვენი ქვეყნის პოზიციაზე და პოლიტიკაზე. ჩვენ გვინდა ჩვენი ქვეყნის სიძლიერე და ჩვენი ქვეყნის ერთიანობა. გარკვეულწილად ეს ერთიანობა არ მოხდება, თუ დიალოგის რეჟიმში, პრობლემების გადაწყვეტის რეჟიმში არ ჩავერთეთ. გასაგებია, რომ ერთ-ერთი სახელმწიფოს პრეზიდენტი თქვათ არ საუბრობ შენ ქვეყანაზე, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ შენი ქვეყანა არ უნდა იყოს ერთიანი და ძლიერი. ჩვენ გამოვიდეთ პირველ რიგში ჩვენი ქვეყნის პოზიციებიდან და ინტერესებიდან. ამას გულისხმობ და ამ მიმართულებით ვსაუბრობ. ჩვენ ეს სასპეკულაციო თემა რო გახადეს დღესდღეობით, მე ხარ რო შემოვდიოდი თქვენ სტუდიაში, ერთ-ერთი ეგრეთ წოდებული ოპოზიციური პარტიის ლიდერის განაცხადი, რომ რაღაცის ჭიდაობის ფონის გადაფარვას გამო. ისინი რასაც ფიქრობენ, გონიათ, რომ სხვაც ესე ფიქრობს. რეალობა არის ცოტა განსხვავებული და ცოტა კი არა, საკმაოდ განსხვავებული, და ამ რეალობაში გვაქვს ჩვენი ქვეყნის ინტერესები. რაც შეეხება სახელმწიფოს პოზიციას, სახელმწიფომ აქვს პოზიცია საკმაოდ ძალიან დიდი. ბოდიში რომ გაწყვეტინებ სახელმწიფოს პოზიციას, რაც შეეხება ამაზე, ცოტა მოგვიანებით თუ შეიძლება. მანამდე ბატონო ამკა, მოკლედ რომ იპასუხოთ, თმობს თუ არა ხელისუფლება რუსეთთან ურთიერთობის დათმობის თვის კონკრეტულ პოზიციებს? ვერ ვიტყვი ასე თვალსახათრო თუ რაღაცას თმობს, მაგრამ ერთ იმას ვერ ვიტყვი, რომ განსაკუთრებით აქტიურობა შენარჩუნებულია იმ მართულებით, რომელზეც ხარ შედაძლაპარაკობდა. ანუ მე მინდა ამ შემთხვევაში უფრო მკაფიო და უფრო აქტიური იყოს ჩვენი უცხოური, ესე ვთქვათ, ინვესტიცია, თუ შეიძლება ასე ვთქვათ. საქმე იმაში კი არ არის, რომ ხელისუფლებას ეს არ უნდა. ხშირ შემთხვევაში მე ვერ ვხედავ იმ ადამიანებს, რომლის ამის ეფექტურად გაკეთება შეუძლია. მე რასაც უკიჟინებ ხოლმე ხელისუფლებას, ეს არის სისტემის დეფიციტი. აი ამაში სისტემაა საჭირო, სისტემური მიდგომა, გეგმა, რომელიც იმუშავებს სისტემურად. არ შეიძლება ეს თვითონ ხელისუფლებაში არსებული ზოგიერთი ენთუზიასტის ხარჯზე იყოს მიშვებული. საერთაშორისო ასპრეზი რამდენად აქტიურად მუშაობს ხელისუფლება ამაზე, ცოტა მოგვიანებით, მანამდე მინდა ისევ მამისონის უხელტეხილს დაუბრუნდეთ ბატონო მამკა, რომელიც სტრატეგიული ადგილია, თქო, სადაც გადის ოსეთის სამხედრო გზა, რომელიც განიხილება როკის გვირაბის ალტერნატივად, ხომ? თქო, მამისონიდან ძალიან ცოტა მოშორებით მდებარეობს ძაურიყაო ცხინვალის გასატენი. ხომ არ ფიქრობთ, რომ იგივე მამისონის საკითხის წამოწევა თუ შეიძლება ესე თქვას, რომ თქო, პირველი ნაბიჯია რაღაც კონკრეტული ახალი თემის წამოსაწევად? ქათო ამას იქნა გამომდინარე გეკითხებით, რომ ლეონიდ თიბილოვმა გუშინ გააკეთა განცხადება, რომლის მიხედვითაც გაზპრომი სრულად მოამარაგებს და მოახდენს ეგრეთ წოდებული სამხედრო გაზიფიცირებას. მე ვერ გავიგეთ, ეს თიბილოვს ეთყობა და თიბილოვს და ზოგიერთ ნაციონალურ მოძრაობასთან დაახლოებულ იმას არასამთავრობო ორგანიზაციას, საზოგადოებრივ ორგანიზაციას, ერთი იგივე პიარი სპეციალისტი გავს. გაყვანილია ეს გასადენი იმაში, რა ქვია, სამხრეთ ოსეთში. და კოკოვითმა გაიყვანა ჯერ კიდე და დაანთო სიმბოლურად უცნობი ჯარისკაცი საფლავებით არის ცხინვალის ცენტრში ის გასადენი შემოყვანილი და დანტებული. სახლებში არ არის შეყვანილი უბრალოდ, ან ნაწილობრივ არის შეყვანილი. ყოველ შემთხვევაში ეს მოხდა კოკოვითის ზევობის ჟამს ჯერ კიდე. ამ შემთხვევაში მან განაცხადა სრული გაზიფიცირება მოხდა. ეხლა და ვერ გავი თვითონ ხო, ნუ გაი კიდევ ვთქვათ, რომ ეგრეა, კი ბატონო, სრული გაზიფიცირება, ანუ ესე იგი ყველა ოჯახების შეყვანაზე ლაპარაკი, მაგრამ ისი, რა თქმა უნდა, შტაბეჭილება დარჩა, რომ ეს არის ახალი გადადგმული ნაბიჯი იქნება. არ არის ეს ერთმანეთთან კავშირი, ძერი ძალიან შორს არის. მეორე ერთ ხეშურის პარადოქსალურ ამას გეტყვით, რომ მამისონის უღელტეხილი, რომ სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის, ეგრეთ წოდებულის, ფშტა ტერიტორიას ფარგლებში შედიოდა საბჭოთა რუკებით, ბევრი ოსისთვის ეს აღმოჩენა იყო. 2010 წელს გაიგეს ეგ ამბავი. სამწუხაროდ ესე მოხდა. ამას ისტორიულად რუსებმა შეარქვეს ამ გზას ვაინასეცინსკაია დაროგა 19 საუკუნეში შეკეთ.
ხო და ეხლა როგორ გითხრათ ჩვენთვის ჩვენ ქვეყნის სახელმწიფოებრიობა ძალიან სერიოზულად არწყამს ის რომ ეს 800 კილომეტრიანი საზღვარი რუსეთთან დემარკირებული არა გვაქვს რომ 44 უღელტეხილიდან რომელსაც ადრე კომუნისტების დროს იქიდან რუსეთი აკონტროლებდა და აქედან საქართველოს დღეს ამ 44-დან 24 ორივე მხრიდან რუსეთის არის საქართველოს ტერიტორიაზეც და ასე თქვა იქ მუდმივად ხდება საქართველოს განსაკუთრებით აი ამ წლებში ესე იგი ეს იყო 1998 წლიდან ახსოვს კობას ეს ნაძვების სასოფელი ნაძვების ამბავი ნაძვები თუ ხო ნაძვების ამბავი ვიდრე 2012 წლამდე ეს იყო ძალიან ინტენსიური საბოლოო ჯამში ეს არის უმნიშვნელოვანესი რამ და ჩვენ შეხ შემთხვევაში ამ თემის მნიშვნელობაზე ვერ ვაცნობიერებთ. საქართველოს აქვს მოშიშვლებული ჭრდილოეთის საზღვარი და მუდმივი, ესე ვთქვათ, ცოცავი ექსპანსიის საფრთხე. გასაგებია, ახლა რეკლამის დროა, საუბარს რამდენიმე წუთში განვაგრძობთ. დაგველოდოთ. ფაქტზერებს საუბარს მცოცავ ოკუპაციაზე გორის მაჟორიტარი დეპუტატი გვერდთვება კონფლიქტის პირას სოფელ მერეთიდან პირდაპირ ეთერში სტუდიაში კი სტუმრად იმყოფებიან მამუკ არეშიძე და კობა კობალაძე სოსო ვახტანგიშვილს მივესალმები ბატონო სოსო გესმით ჩემი ხმა მოგესალმებით მაკა მესმის კარგად ბატონო სოსო რუსები მოდიან საქართველოს მცოცავი ოკუპაცია ასეთი დოკუმენტური ფილმი სწორედ ასეთი სათაურით ამერიკულმა ტელეკომპანია Vice News-მა მოამზადა სადაც ჟურნალისტი იგივე მართულ ხართების მეორე მხარეს დარჩენილ საქართველოს მოქალაქეებს ესაუბრა მართულ ხართების მიღმა დარჩენილების გარდა პრობლემა ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონოდ გადაკვეთის ბრალდებით ქართველი მწყემსების და არამხოლოდ მწყემსების დაკავება ხომ რას აკეთებს ხელისუფლება ამ პრობლემის მოსაგვარებლად უპირველეს ყოვლისა, მინდა აღნიშნო ის გარემოება, რომ თვითონ ეს ტერმინი მცოცავი ოკუპაცია ძალიან არის დამკვიდრებული ჩვენ საზოგადოებაში და ესეთი განწყობა შეიძლება დარჩეს ადამიანებს, რომლებიც ახლოს არ ცხოვრობენ კონფლიქტის ზონასთან, თითქოს ძალიან სერიოზული დაცლა ხდება ქართული სოფლების ან ადამიანები ტოვებენ აქ ადგილზე საცხოვრებელ სახლკარს. მე მინდა დავარწმუნო ჩვენი მოსახლეობა, ვინც გვიყურებს ახლა და როდესაც მომეცემა საშუალება ამ თემაზე საუბრისა, დავარწმუნო რომ ასე არ არის, იმიტომ რომ 2012 წლის მერე ჩვენს ხელისუფლებას არც ერთი სოფელი არ დაუტოვია და არ დაუკარგია. და პირიქით ხდება ამ ადგილზე მაცხოვრებელი ადამიანების ყველა იმ ინფრასტრუქტურული თუ სოციალური პრობლემების მოგვარება, ახლა ჩვენ ვიმყოფებით სოფელ მერეთში და მინდა გითხრათ, რომ ადგილობრივი მოსახლეობა ბევრად უფრო უკეთეს პირობებში იმყოფება, ვიდრე როდესმე იმყოფებოდა ბოლო 20 წლის განმავლობაში. ეს არის კონკრეტულად აი ამ ჩვენი ხელისუფლების ძალისხმევა, რომელიც არის ამ ადამიანებზე მიმართული. რაც შეეხება იმ პროცესებს, რომელიც ვთქვათ სხვა კუთხით შეიძლება განვიხილოთ, მე მზათა ვარ ნებისმიერ კითხვაზე გიპასუხოთ, მაგრამ ვერავის დავეთანხმებ იმაში, რომ ხელისუფლება არაკეთებს ან ნაკლებ ყურადღებას აქცევს აი ამ მოსახლეობას. გასაგებია, ბატონო სოსო, ოკუპირებულ ტერიტორიაზეა მოქცეული ბაქოს სუფსის ნავთობსადენის პროექტის ფარგლებში გაყვანილი ბიპის მილსადენი. რუსულ მხარეს და ასევე დე-ფაქტო ოსეთს აქვს თუ არა შესაძლებლობა, თქვა საბუტაჟი განახორციელონ ბიპის ოპერაციებზე და ამ საფრთხის განეიტრალებაზე მუშაობა მიმდინარეობს თუ არა, თუნდაც საერთაშორისო პარტნიორების დახმარებით. ბოლო ნაწილი ვერ გავიგე, მაგა კითხვის თუ შეიძლება რომ მითხრათ. ამ საკითხთან ბიპის საკითხთან დაკავშირებით თუ მიმდინარეობს მუშაობა ხელისუფლების მხრიდან, თუნდაც საერთაშორისო პარტნიორების დახმარებით. დიახ, ჩვენ ამ მიმართულებით ინფორმირებული ყავს უკვე საერთაშორისო თანამეგობრობა და ბუნებრივია ბიპის ნავთობსადენი ეს არ არის მხოლოდ საქართველოს ინტერესის სფერო. აი ამ ინტერესით არის სერიოზულად ჩართული ამ ინტერესის არეალში საერთაშორისო თანამეგობრობა თვითონ კორპორაცია და ის ქვეყნები, რომელიც აი ამ კორპორაციაში არიან მონაწილეები, ისე რომ ქართული მხარე ამ შემთხვევაში ამ პრობლემასთან არ დგას მარტო და იმეც ვიქონიებ, რომ თუ კი ვთქვათ აი ამ მიმართულებით რამე გართულებები იქნება, საქართველოს ხელისუფლება აი ამ პროექტის განხორციელების დროს არ იქნება მხოლოდ ერთი მოპასუხე იმ პრობლემისადმი, რომელიც შეიძლება წარმოიქმნას. და სრულიად საერთაშორისო მხარდაჭერის იმედი გვაქვს, თუ კი ეს პრობლემა გამწვავდება. გასაგებია, ბატონო სოსო, რაც შეეხება იგი მცოცავ ოკუპაციას, ამ საკითხს უნდა დავუბრუნდე. პირველ რიგში მაინტერესებს თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ, თქო, რატომ გააქტუალურდა ახალი რიცხვით მამისონზე რუსული დროშის აღმართვის ფაქტი, რომელიც 2010 წელს მოხდა და კიდევ ერთი საკითხი, ტერიტორიების ოკუპაციის საუბრისას თქვენი ოპონენტები აცხადებენ, რომ 2008 წელს ომის დროს გაცილებით მცირე ტერიტორია, მცირე ნაწილი დაიკარგა და გაცილებით მეტი დიდი ტერიტორია დაიკარგა მცოცავი ოკუპაციის შედეგად. ეს მონაცემები რამდენად რეალისტურია და ინფორმაცია რამდენად შეესაბამება რეალობას?
Ratkma unda es aris tkuili, iseve rogorts Mamisonis ai am საზღვრის თქვა გადმოკვეთის მცდელობა მიმდინარე პერიოდში ეს არის რა თქმა უნდა საზოგადოებას ახსოვს ძალიან კარგად რომ ეს იყო 2010 წელს და აქედან გამომდინარე რაში სჭირდება დაუშვათ იმ პოლიტიკოსებს სტრესულ მდგომარეობაში ამყოფონ დანარჩენი საქართველო ჩემთვის სიმართლე გითხრათ გაუგებარია ვინაიდან აქედან ვერც პოლიტიკურ ქულებს ვერ დაიწერენ და ვერანაირ დივიდენდებს ვერ მიიღებენ იმიტომ რომ ლაპარაკობენ ტყუილს და ვისაც არ ჯერავს ამ სიტყვების შეუძლია ჩამობზანდეს ან კონფლიქტის ზონის სოფლებში ან თუნდაც მამისონის მიმდებარე ტერიტორიაზე და დარწმუნდება რომ იქ არც ერთი ნაბიჯით არ არის გადმოსული ესე ვთქვათ ოკუპანტი მხარე. რაც შეეხება ტერიტორიის დაკარგვებს მინდა შევახსენო ოპონენტებს ვინც აი ამ პოზიციას იცავს რომ 150-ზე მეტი სოფელი იქნა დაკარგული 2008 წლის სამხედრო აგრესიის შედეგად. 150 სოფელი. და მე ვაცხადებ და ვამტკიცებ კატეგორიულად რომ ჩვენი ხელისუფლების დროს არც ერთი სოფელი არ დაუკარგავს საქართველოს ამჟამინდელ ხელისუფლებას. ბატონო სოსო, ასევე თქვენი ოპონენტები ამბობენ, რომ ამ შემთხვევაში ციტატას წაგიკითხავთ, ხელისუფლებამ ჩვენი ეროვნული და ტერიტორიული ინტერესები უკვე დიდი ხანია ვაშლსა და კომბოსტოზე გაცვალა, რითიც დაასუსტა საქართველოს სახელმწიფოებრივი იმუნიტეტი. ეს განცხადება ბატონო სოსო პეტრე ცისკარიშვილს ეკუთვნის. თქვენ როგორ აფასებთ ქართული ოცნების ხელისუფლების პოლიტიკას ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში და თქვათ, რას უპასუხებთ ოპონენტს, თუ რა თქმა უნდა ამის სურვილი გაქვთ? ბატონო სოსო, სამწუხაროდ ტექნიკური ხარვეზის შედეგად ბატონო სოსო ახლა გაშვით ჩვენი ხმა აღარ ესმის. ძალიან დიდ მადლობას გადავხდი მას იმისთვის, რომ დაგვითრმო დრო. სტუდიაში მყოფებიან კობა კობალაძე, მამუკა არაშიძე და უბრუნდებით ბუნებრივია სტუდიაში სტუმრებთან. ბატონო კობა, 2008 წლის შემდგომ ბატონო სოსო საუბრობდა ამაზე, საქართველომ დაკარგა კონტროლი 151 დასახლებულ პუნქტზე, 135 ცხინვალის რეგიონში და 16 კოდორის ხეობაში, თუმცა ცოცავი ოკუპაცია ბუნებრივია ამ დრომდე მიმდინარეობს და ამას არც არავინ უარ ყოფს. საპარლამენტო უმცირესობა მიიჩნევს, რომ მთავრობა საერთაშორისო ასპარეზზე არასაკმარისად აქტიურად საუბრობს და საოკუპაციო ხასთან არსებულ პრობლემთან დაკავშირებით. საკმარისად იგივე საერთაშორისო ასპარეზზე ის აქტივობები, რასაც მოქმედი ხელისუფლება ახორციელებს. სრულყოფილება არაფერში არ არის, არც ამ მიმართულებით. რაც შეეხება 151 სოფელს, გაცილებით მეტი სოფელია დაკარგული თავის დროზე ყოფილმა დაანონსა ეს, რომ ქვების გროვად მოიხსენია. მაგაზე არ არის საუბარი. საუბარი არის ერთ რამეზე. მე მივესალმები ამ კუთხის და ამ ხარის მაცხოვრებლებს, იმიტომ რომ რეალურად გმირები არიან ისინი და მაგ მათთან შეხება. ის რეალობა, რაშიც მათ უწევთ ცხოვრება, გარკვეულწილად სუბუქდება იმ ყურადღებით და იმ ფოკუსირებით, რომელიც ხელისუფლებას აქვს მათ მიმართ განმჩენილი, მაგრამ ამას საპიაროთ არ იყენებს ხელისუფლება. ამას იყენებს იმით, რომ გარკვეულწილად იქ ფაზისი სადაც არის და სადაც არიან დაფუძნებულები, რომ გაძლიერდნენ გარკვეულწილად იქ სადაც სოფელი გაძლიერდება, იმას ლოგიკური გაფართოებაც მოხდება. იმიტომ ორიენტირი ეკონომიკურ სიძლიერეზე გვაქვს გადატანილი და ეკონომიკურ სიძლიერეზეა გადატანილი. ამავე დროს არ უნდა დავივიწყოთ, რა თქმა უნდა, თავდაცვითი ღონისძიებების აქტუალიზაცია და უმთავრესი თემა არის საგარეო სპექტრზე ჩვენი მოქმედებები და მოძრაობები. რეალურად შევაფასოთ სიტუაცია. ხელისუფლებას უწევს ხშირ შემთხვევაში ოპონირების რეჟიმში ყოფნა, იმიტომ რომ დღეს ისინი, ვინც აანონსებენ იმას, რომ არიან ვითომ გულშემატკივრები ამ ქვეყნისა, მათი ლომის წვლილია იმ მდგომარეობაში დღეს, რა მდგომარეობიდანაც ჩვენ თითეულს გვიწევს ამ ქვეყნის ამოყვანა. ისინი კვლავ არანებებენ თავს ამ უაზრო მოქმედებებს და ისევ მტრებად ევლინებიან ამ ქვეყანას. გარკვეულწილად ხელისუფლებას არ აქვს ესეთი მარტო ერთი ამოცანა, რომ საგარეო მიმართულებაზე ეს ყველაფერი გამოასწოროს. ამოცანა მრავალმხრივია, შიგნითაც, გარეთაც და ამავე დროს ის გაყინული და უარყოფით დონეზე დაწეული
თუნდაც რუსეთთან მიმართულებაში ურთიერთობა ის ამოსაყვანია იმ ნიშნულზე, როდესაც უნდა დავიწყოთ ჩვენ დიალოგი, იმიტომ რომ გარკვეულად ჩვენ ხო ხედავთ მიზესთა მიზეს. გასაგებია, ამაზე არავინ არ დაობს, რომ რუსეთი არის აგრესორი. იმაზე არ დაობს არავინ, რომ მას აქვს თავისი აგრესიული ქმედებებით წინ წამოწეული პოლიტიკა. მაგრამ ეს ხო არ გვაძლევს ჩვენ იმის საფუძველს, რომ გავებუტოთ ბავშვებივით და დაუჯდეთ ზურგით. აქ ხო მწყდება ბედი ჩვენი ქვეყნის, ჩვენი სამშობლოში. ნებისმიერი მიმართულებით უნდა ვიმუშაოთ და ნებისმიერი საბაბი და საფუძველი გამოვიყენოთ იმის, რომ ჩვენი ქვეყნის სიძლიერეში დავარწმუნოთ ყველანი. რა მოგვივიტანა 2008 წლის მოქმედებები? იქ სადაც მე ტყუილა არა ვთქვი 2009 წლამდე ვიყავით. ბამტონი მამუკაც დამეთანხმება ამაში, რომ 2000 წლის დასაწყისში და 2000 წლის მოცემულობაში ჩვენ ერთ-ერთი დომინანტები ვიყავით ამიერკავკასიაში და კავკასიაში, როგორც შემართებით, როგორც ბრძოლის უნარიანობით და ასე შემდეგ. ჩვენ დღეს საუბრობთ ტერიტორიაზე, რომლებზეც ჩვენ გარკვეულწილად 2002 წელში, 2003 წელში ჩვენ პრობლემა არ ქონდა იქ არც შესვლის, არც ურთიერთობის. რაჭაში მე დავდიოდი ცხინვალის გავლით, თან დავდიოდი შემადგენლობით. თან ფორმაში, თან ეკიპირებაში, ჩვენ ვაკითხავდით იქ განთავსებულ სოფლებს, არ ქონდა ჩვენ ამის პრობლემა. ქონდა უკვე დათბობის ურთიერთობა. ჩვენ დღეს საუბრობთ იმაზე, რომ ამათმა ეს ყველაფერი არა მარტო შემოატრიალეს, არამედ უარყოფითში გადაიყვანეს და დღეს საუბრობენ, რომ არიან გულანთებული ქვეყნის მომხრეები. მაგაზია საუბარი. ბატონო მამკა, რამდენად მართებულია მოქმედებები და საერთაშორისო ასპარეზზე ვთქვათ ხელისუფლების მუშაობას როგორ შეაფასებთ? მე ხელისუფლების საერთაშორისო ასპარეზზე შეფასება დასავლეთთან მიმართებაში მოგასწრებს საერთაშორისო ინსტიტუტებს. ასაკურია გულდასაწყვეტია ის, რომ საქართველოს საკითხი არ არის უკრაინის საკითხის პარალელურად აქტუალური. თუმცა ყველა შემთხვევაში ბმა არ არის სწორი, იმიტომ რომ ზოგიერთ სპეციფიური თემაც არსებობს უკრაინის შემთხვევაში. ყველაფერს თავერ დავანებოთ უკრაინის ხელისუფლება ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ არ ამობს სიმართლეს თავის პარტნიორებთან. მართალი არ არის ზოგ შემთხვევაში. თუნდაც იმ შემთხვევაში, რომ არ ერთხელ მითქვია და კიდე ერთხელ მეორებ, როდესაც უკრაინის პრეზიდენტის კუცნილი ფირმა, ტკბილეულის ფირმა, დღესაც გადასარევად მუშაობს რუსეთის ტერიტორიაზე. ეს ჩემთვის აბსოლუტურად წარმოვიდგენია როშელის. ხო, გავანებოთ ახლა ამას თავი. რაც შეეხება საერთოდ სხვა მიმართულებით, მე ვფიქრობ, რომ საქართველოს უნდა კონდეს ბევრად უფრო აქტიური, ინიციატივიანი პოლიტიკა ყველა მიმართულებით, დასავლეთის, რუსეთის და რაც მთავარია, რეგიონალური მიმართულებით, რომ ჩემთვის ხიფათი არ არის მხოლოდ რუსეთი, ჩემთვის ხიფათი არის ისიც, რაც მოდის სამხრეთიდან. ზოგიერთ შემთხვევაში დასავლეთიდანაც. ანუ მე ის მინდა გითხრათ, რომ ხიფათების კლასიფიცირება უნდა მო გამოწვევების კლასიფიცირება უნდა მოახდინო და შესაბამისი რეაგირება უნდა ქონდეს. არ შეიძლება ხოსახტაცებით უყუროთ ერთ უბედურებას და მეორე უბედურებას სწორი რეაგირება ქონდეს. უბედურება, უბედურება. ყველაფერზე უნდა ქონდეს აბსოლუტურად სწორი რეაგირება, სწორი შეფასება. ამას უნდა აკეთებდეს ძლიერი ანალიტიკური სამსახური და სამსახურები და ინსტიტუტები, რომელსაც სამწუხაროდ მოკლებული ვართ. ან კოორდინაცია არ არის მათ შორის. ბევრი რამეა, კომპლექსური თემა. როგორც ეს სკავს ტიპის სამსახური. არა, აქვს როგორ არა აქვს, მაგრამ ამას ჭირდება სხვადასხვა, როგორ არის, იცი რა, არ შეიძლება ანალიტიკური სამსახური მუშაობდეს ერთდროულად ისლამზე, საზღვარზე, ეროვნულ მცირესობებზე და ასე შემდეგ. ყველაფერს თავის სპეციფიკა აქვს. და მაგალითად ჩვენ სამეზობლოში, თქვა სამსომხეთში და აზერბაიჯანში არის მაგალითისთვის. იქაც ძალიან ძლიერი კავკასიის ინსტიტუტი, რომელიც ბევრ თემას მოიცავს, კავკასი აქაც ძალიან ძლიერი კავკასიის ინსტიტუტი. ორივეს აკადემიკოსი ხელმძღვანელობს ბაქოშიც და ერევანშიც, რომელიც მართლასახელიანი აკადემიკოსებია და არა ესეთი ტყუილი, თქვათ. აქ რაღაცა ხო. მოკლედ მე რაც თქვი, ხა რო ვარ დაგართოთ, ეს ჩავთვალოთ რომ ნათქომია უკვე. და კიდე ერთი ნიუანსი მინდა დავამატო, ძალიან მნიშვნელოვანი, მე ასე ვფიქრობ. მე ვფიქრობ, რომ ქვეყანას იმისათვის, რომ უფრო მარტივად გაუწიოს წინააღმდეგობა გამოწვევებს, რომელიც არსებობს, შეირდება იდეოლოგია. და იდეოლოგია ვერ შექმნი თუ არა განსაზღვრული ფუნქცია.
მოკლედ ხო ხედავთ რამდენი პრობლემა მქონია. მარტო საზღვის პრობლემა არ არის 24 კომისიონის უღელტეხილის. ასე რომ ამას ყველაფერს მიხედვა ჭირდება ჩემოკა. ძალიან დიდი მადლობა, მადლობა ბატონო კობა. 2030-ის შეკითხვებს მამო კარაშიძე და კობა კობალაძე პასუხობდნენ. ახლა რეკლამა, რეკლამის შემდეგ გიორგი მანჯავიძის საავტორო რეპორტაჟი დაგვეყოთ. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, ამჯერად უკვე სპეციალური რეპორტაჟით ბალახის მჭამელი და მტაცებელი დინოზავრის, მათ შორის ტირანოზავრის ნაკვალევები უნიკალური კოლხური ტყეწითელ წიგნში შესული მცენარებით, გასრული მღვიმე გუმბათოვანი დარბაზით, ნაღუნთების სასაფლაოთი, სტალაქტიტებისა და სტალაგმიტების ტყით და ბოლოს შუშის პანორამული ხედი მთელს იმერეთზე. ეს ყველაფერი ზღაპრულ სამყაროს ქმნის. ნახეთ გიორგი მანჯავიძის, ლაშა მამულაშვილის და ლაშა ნატროშვილის საავტორო რეპორტაჟი იმერული იურული პერიოდის პარკიდან. ჩვენი მისტიური მოგზაურობა თბილისიდან 220 კილომეტრის დაშორებით იწყება. ეს სათაფლია. სწორედ აქედან, სათაფლიადან იწყება ჩვენი მისტიური მოგზაურობა. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება იმერულ იურული პერიოდის პარკში. ბალახის მჭამელი სტეგოზავრი, მტაცებელი იაგუდონი და რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, აქ თვით ტირანოზავრის დარბოდა. ამბობენ, რომ ეს ადგილი მსოფლიოში ერთადერთია. საქმე ისაა, რომ არსად სხვაგან მტაცებელი და ბალახის მჭამელი დინოზავრის ნაკვალევი ერთად არ უნახავთ. 1951 წელს საბოლოოდ დამტკიცდა, აღიარებული იქნა, იქამდე მიმდინარეობდა ყველაფერი ამის შესწავლა, რომ ჩვენ დინოზავრის ნაკვალევთან ჰქონდა საქმე. თუმცა იმ ფაქტმა, რომ ჩვენთან დინოზავრის ჩონჩხი, ანუ ძვლები არ არის აღმოჩენილი, აღიარების პროცესი ცოტათი გაართულა. სათაფლიის სახელმწიფო ნაკრძალი 1935 წელს დაარსდა. მისი ფართობი 330 ჰექტარია. თაგორიანი რელიეფის უმეტესი ნაწილი კოლხური ტყითაა დაფარული, სადაც მრავლადაა წითელ წიგნში შეტანილი კოლხური ბზა და ურთხმელი. სათაფლიის ტურისტულ ბილიკებზე გადაადგილებისას ხშირად მოგვხვდებათ ყურში ფუტკრის ბზუილი. თურმე სათაფლია დინოზავრის ნაკვალევისა და მღვიმეების აღმოჩენამდე ცნობილი იყო როგორც ველური ფუტკრის საუკეთესო საბინადრო გარემო. ამ ადგილს ფუტკრის მთას ეძახიან. სხვათა შორის ამ ტერიტორიას სათაფლია თაფლის უხვიმოსავლის გამო ეწოდა. აქ ტურისტულ ბილიკზე არ არის ისეთი მრავალფეროვნება წარმოდგენილი სანახეობრივად ფუტკრის პოპულაციის, მხოლოდ რამოდენიმე ოჯახი შეიძლება შევამჩნიოთ ფუტკრის მთაზე. თვითონ ნაკრძალის ტერიტორიაზე ფუტკარი მრავლად არის. ფუტკრის მთის შემდეგ ჩვენი მოგზაურობა სათაფლიაში უკვე რადიკალურად განსხვავებულ მისტიურ გარემოში გრძელდება. ახლა ჩავდივართ ჩვენ სათაფლიის მღვიმეში, რომლის სიგრძე 300 მეტრია და რას ვახავთ საინტერესოს, აბა? ნახავთ მღვიმეს. მღვიმისთვის დამახასიათებელ ფორმებს ყველაფერს წავედით. წავედით. გამჭვირვალე დარბაზში ვიყოფებით ახლა ჩვენ ამ წუთში. პირველი დარბაზი, რომელზეც მე გესაუბრეთ, არის გამჭვირვალე დარბაზი. სახელწოდება აი ამ გამჭვირვალე სტალაქტიტების გამოქვია. დარქვის იმიტომ, რომ აქ ფორმა აქვს ისეთი სტალაგმიტებს, სტალაქტიტებს უკაცრავად, რომელიც გამჭვირვალეა და აქედან გამომდინარე გამჭვირვალე დარბაზის სახელწოდება მოდის აქედან. ძალიან საინტერესოა. ეხლა მოგძებნით ახლა. წავიდეთ. სათაფლიის ეს მღვიმე ერთადერთია იმ ხუთი გამოქვაბულიდან, რომელიც ტურისტებისთვის სრულადაა ამოწყობილი. გუმბათოვანი დარბაზი, ნაღვენთების სასაფლაო, სტალაქტიტებისა და სტალაგმიტების ტყე. ეს ყველაფერი ზღაპრულ სამყაროს ქმნის. დამატებით, რაც იგეგმება მომავალშიც, ჩვენი ადმინისტრაციის შემადგენლობაში შემავალი მღვიმეების სპელეოთერაპიისთვის და ამავდროულად ველური სპელეოტურებისთვის დაგეგმარება, ეს პროცესები თანდათანობით ჩვენთან ხდება. სათაფლიაში მოგზაურობა მღვიმით არ სრულდება.
ტურისტების ერთ-ერთი საყვარელი ადგილი ეს ხევზე გადაკიდებული შუშის პანორამული გადასახედია. აქედან მთელ სიმერეძე ულამაზესი ხედი იშლება. სიმაღლის ცოტა არ იყოს მეშინია. აი სიმაღლის შიშის დაძლევა ღირდა აი ამად, რასაც ახლა მე ვხედავ. ნახეთ რა ხედია საოცრება. ჩვენი მოგზაურობა იმერულ იურულ პერიოდის პარკში აქ სრულდება. ასეთი იყო 5 ნოემბრის 20:30 რამდენიმე წუთში სიტუაციური კომედია ცოლები დაქმრების მორიგი სერია გელოდებათ. მე კი ხვალამდე გემშვიდობებით, მშვიდობიან ღამის გისურვებთ დროებით.